დედა, გაქვს მოტყნული. აქ კამერები არაა და ვერავინ გადაგარჩენს. დუბინკი დაგაკარგინე ბლაჯიშვილობა. ჯახვა. ქალები დაუკავე თავზე რო არ მეიფარო. სადა პირია ფოს და ჩავაფურ. მე ვიყო დედა მოტყნული მაგიდან ჯამწელი. გაითიშა მე მგონი ეს კლე. ნახე ცოცხალია ვაფშე. სულს ვერ რა დაფანარია მომანაკ ამის სისხლია. მე ვარ დათა ხარაიშვილი, 28 წლის, ვარ ლიტერატორი და საბავშვო წიგნების მთარგმნელი. შოთა ნარსია, 29 წლის, არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების მკვლევარი. იოსებ ბაბაევი, 42 წლის, ქალაქ გორში მდებარე ანტისაოკუპაციო რესტობარის მეპატრონე. მე ვარ ელვინ ქარიმოვი, 28 წლის სტუდენტი. ნოდარ არონიშიძე, 32 წლის, ხელოვნების ისტორიკოსი. ირაკლი ფიფია, 39 წლის, პროფესიით ანთროპოლოგი. მიხეილ მეტრეველი, პროფესიით სტომატოლოგი, 32 წლის. გელა მეგრელიძე, 52 წლის, ფოტოგრაფი. მაია გოგიძე, 46 წლის, სამი შვილის დედა, პროფესიით ანგლისტიკოსი. მარიამ გოცირიძე, 22 წლის, სტუდენტი. დამაკავეს აქციაზე ქვეყნის ევროპული ღირებულებების ერთგულების გამო და ორ სხვადასხვა მიკროავტობუსში ნახევარი საათის განმავლობაში გონების დაკარგვამდე ფიზიკურად მისწორდებოდნენ. აქციაზე ჩემი შვილების ნათელი მომავლისთვის ვიდექი. დარბევისას, როდესაც წაქცეული ადამიანის დახმარებას ვცდილობდი, პოლიციამ ძალის გამოყენებით დამაკავა და იზოლატორში გადამიყვანა. აქციაზე ვაპროტესტებდით საქართველოს კონსტიტუციის დარღვევას. დამაკავა გედედეს სპეცრაზმა, ფიზიკურად მისწორდებოდნენ სადამსჯელო მიკროავტობუსში, განსაკუთრებული სისასტიკით მას შემდეგ, რაც ლოცვა დავიწყე. აქციის გადაღების გამო თავს დამესხნენ სპეცრაზმელები, 20-ზე მეტმა მათგანმა მცემა დამასისხლიანეს, წამართვეს მთელი ჩემი აპარატურა. მაშინ როცა ვეხმარებოდი ძაქცეულ ადამიანის, სპეცრაზმელებმა დამიჭირეს, შემაგდეს მარშრუტკაში ფიზიკურ და შეიძლება მიმეყანეს, განსაკუთრებით მაშინ როცა გამიგეს ჩემი ეთნიკური წარმომავლობა. 3 დეკემბერს რუსთაველის პროსპექტზე ვაპროტესტებდი ქართულ ხალხზე ძალადობას, რის შედეგადაც თავად ვიყავი დაკავებული და ეგრეთ წოდებული სადამსჯელო ჯგუფი სასტიკად გაგვისწორდა და სასტიკად გვაწამა. აქციაზე ვიმყოფებოდი ქვეყნის დემოკრატიისა და ევროპული მომავლის დასაცავად, რა დროსაც სპეცრაზმის წარმომადგენლებმა დამაკავეს, ფიზიკურად გამისწორდნენ, რის შედეგადაც გონება დავკარგე. 28 ნოემბერს გამოვედი აქციაზე საქართველოს ევროპული მომავლის დასაცავად, რა დროსაც დამაკავა პოლიციამ და ფიზიკურად გამისწორდა, რის შედეგადაც მივიღე მრავლობითი დაზიანება. აქციაზე ვაპროტესტებდი მშვიდობიანი დემონსტრანტების ძალადობრივ დაკავებას და ცემას. მე თვითონაც დამაკავეს, ფიზიკურად გამისწორდნენ მარშრუტკაში და შემდეგ გამძარცვეს. რუსული რეჟიმის გაპროტესტების გამო გედედეს სპეცრაზმი საახლოებით 1 საათის განმავლობაში ფიზიკურად მისწორდებოდა სადამსჯელო მარშრუტკაში. მიუხედავად მუქარისა, მიუხედავად დაშინების, მცდელობისა, მე მაინც აქ ვარ და ვაგრძელებ თქვენთან ერთად ბრძოლას. ერთად გავიმარჯვებთ.